ოკუპირებული აფხაზეთის მოსახლეობის 75% მხარს უჭერს რუსეთთან მჭიდრო ურთიერთობებს. საინტერესოა, რომ გამოკითხვა რუსულმა კომპანიამ ჩაატარა და სწორედ ის შედეგი მიიღო, რაც რუსეთის ხელისუფლების ინტერესებში შედის. გახდება თუ არა აფხაზეთი მორიგი ყირიმი, ეს დროის საკითხია. საქართველოს მთავრობას კი ის გადარჩენია, რუსულ გამოკითხვას თბილისიდან უნდობლობა გამოუცხადოს. აფხაზეთის მოსახლეობის 75% რუსეთთან მჭიდრო ურთიერთობას ურს. ასეთია კვლევის შედეგი, რომელიც რუსულმა კომპანიამ გამოაქვეყნა. კვლევის დამკვეთი უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ სოციალური მარკეტინგის ინსტიტუტი ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში სხვადასხვა სახის კვლევებს სისტემატურად ატარებს. ანალოგიური გამოკითხვა აფხაზეთში რუსულმა კომპანიამ 2011 წლის არჩევნებამდეც ჩაატარა. მაშინ მიზანი ელექტორატის განწყობის დადგენა იყო. სოციალური მარკეტინგის ინსტიტუტის გამოკითხვის შედეგებს საქართველოს ხელისუფლება უნდობლობას უცხადებს. კვლევის მოტანა და განხილვა რაიმე ტიპის კვლევისა იმ ტერიტორიაზე, სადაც მოხდა ეთნიკური წმენდა, ჩემი აზრით საერთოდ მოკლებულია რაიმე ტიპის ლოგიკას ან რაიმე რეალურ საფუძველს. არ შეიძლება განიხილო კვლევად კვლევა ჩატარებული იმ ტერიტორიაზე, საიდანაც მოხდა ადამიანების სიძულებითი განდევნა. რუსეთის ასეთ ტიპის კვლევებს, რომლებსაც აქვეყნებს რუსული მხარე, მე მანდამან ცნობით არ მოვიგინებოთ. კვლევის შედეგების სანდოობას ეჭქვეშ აყენებს ქვეყნის პირველი დიპლომატის ფანჯიკიძეს. მიაჩნია, რომ გამოკითხვა, სადაც 300,000 დევნილის აზრი გათვალისწინებული არ არის, კითხვის ნიშნებს აჩენს. საგანგაშოა ოპოზიციის პროგნოზი. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ფიქრობენ, რომ კრებლმა აფხაზეთის მისაერთებლად აქტიური ნაბიჯების გადადგმა დაიწყო. ოლგვარი კვლევის გარეშე არსებობს ეს საფრთხეები გამომდინარე პუტინის პოლიტიკიდან. მაგრამ ამ მთელი საფრთხეების განეიტრალება სტრატეგიულ პერსპექტივაში შეუძლია საერთაშორისო თანამეგობრობას. ჩატარდა ეთნიკური წმენდა, ეს ყოველთვის არის ცნობილი. შესაბამისად, ამ ხალხის პოზიციის არ გათვალისწინება და სურვილის არ გათვალისწინება ეჭქვეშ აყენებს ნებისმიერ კვლევას. საქართველოში ეგრეთ წოდებული ყირიმის სცენარის განმეორებას არ გამორიცხავენ ექსპერტები. ქართველი კონფლიქტოლოგები მიიჩნევენ, რომ საფრთხე რეალურია. რუსული კომპანიების მიერ ჩატარებული გამოკითხვები კი შესაძლოა საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას ემსახურებოდეს. აღსანიშნავია ისიც, რომ ერთ-ერთი პირველი, ვინც ყირიმის რეფერენდუმს მხარი დაუჭირა, სწორედ ოკუპირებული აფხაზეთი იყო. ალექსანდრე ანქვაბმა მაშინ ყირიმში განვითარებული მოვლენები ეროვნულ გადაწყვეტილებად შეაფასა. შესაძლოა გარკვეულწილად ამგვარი გამოკითხვების ჩატარება, გარკვეული აქციების აზრის მუსირება თვითონ მზადებას წარმოადგენდეს რაღაც უფრო მასშტაბური და სერიოზული ჩვენთვის ნეგატიური გადაწყვეტილებისათვის. სოციალური მარკეტინგის ინსტიტუტი კვლევისას არჩევნების საკითხითაც დაინტერესდა. გამოკითხვის თანახმად 24 აგვისტოს დაგეგმილ საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას ოკუპირებული აფხაზეთის მოსახლეობის 77% გეგმავს. თვითგამოცხადებულ რესპუბლიკაში წინასაარჩევნო კამპანია აქტიურად მიმდინარეობს. პრეზიდენტობის კანდიდატების ძირითადი დაპირება სწორედ რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავება. როგორც ჩანს, კანდიდატებმა ამ მოხდევის გულისმოგების მეთოდს მიაგნეს.